შიდა კონტროლის გამოყენება ახლან ახლან მოხდა რა გაუშვეს მაცა ჯიჟია მიზესი დაინტერესებს რა დრო დაინტერესებს მაცა ჯიჟია რა გაუშვეს დაინტერესებს ხალხო დაინტერესებს ბატონო მაფასე დაინტერესებს ბატონო მაფასე მე არ ვიტყვი ბატონო მაფასე მე არ ვიტყვი ამ მიზეს რა ძალიან მე არ ვიტყვი ამ მიზეს ამის მარტი მე დამიმეორე დამიმეორე თქვენ ვარისებით გუნდში თქვენ ესე იგი გუნდი არის დამოკული მე თვითონ და გამგებლის კაბინეტში დავაკეთე რაღაცა ვინც სამწუხაროდ ამბობს მაგას ამხ მერტის არის შენია თქვენი სიტყვები სადარი თქვენ რომ ლაპარაკობთ მალხაჯეში არ შენარიყები მე წავალო გუნდი რა იქნებაო თქვენ არ მაგრამ გუნდი არის ძალიან წარმატებული ზუგდიდის ისტორიაში არ ყოფილა რომ გუნდი ასე წარმატებული იყოს მიზეზად რა გითხეს მე მიზეზი არ ვიცი რას უკავშირებ ბატონო მაგას მე გათავისუფლებას არ ვიცი ა მიზეზი არ არსებობს გასაგებია გამგებელთან დაკავშირებით რა მოხდა იმიტომ რაღაცა აბსოლუტურად არაფერი აბსოლუტურად არაფერი რა ხმები გავცოდა რაზეა საუბარი არ ვიცი მე არ ვიცი რაღაც მე ხმები ვინ რას აფცელებს რას ლაპარაკობ ეს ეს არ მაინტერესებს მაგრამ რაღაც ხმები არის და თუ არის რაღაც ხმები ამაზე ეს არის ყული იმიტომ აბსოლუტურად არაფერი არ მოხდა ეს არის მე ასე ვფიქრობ რომ სპეციალურად გავცელებული ხმები რომ გაიმართლები და ჩემი განთავისუფლება გუნდი არ არის დამოკიდებული ერთ ადამიანზე, კონკრეტულ ერთ ადამიანზე, თუმცა შემდეგ, თუმცა ნებისმიერ სხვა პიროვნებაზე, რომელიც მუშაობს მუნიციპალიტეტში. მთლიანი გუნდის გატილდება არის დამოკიდებული მთლიანად მუნიციპალიტეტზე, როგორც აღმასრულებელზე, ისე ჩვენი საკრებულოზე. ასე რომ კონკრეტიკაზე და კონკრეტულ პიროვნებაზე არ არის საუბარი. გუნდ აქ წარმატება და ექნება წარმატება და ჩვეულებრივ რეჟიმში აღწევლებს გუნდი მუშაობას. შტატის გაუქმების გადაწყვეტილება რატომ იღეთ? რა მიზეზით მოხდა ეს? შტატის გაუქმების მიზეზი ამაზე მე კონკრეტულად ვერ გაქცემ ახლა პასუხს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩვენი საკრებულოს და კონკრეტულად ჩემი პრიორიტეტია, პრიორიტეტი არ არის, ანუ ჩემ ცელდება. ჩვენ შეიძლება ჩვენ გადავურეგავდეთ.